საყოფა ცხოვრება და სამზარეულოს ტექნიკის ფართო არჩევანი სამშენებლო და სარემონტო მასალების კომპანია ჩანკოში. ჩვენ გთავაზობთ მაღალი ხარისხის ყველაზე მოთხოვნადი ნივთების ფართო არჩევანს. ჩვენთან შეგიძლიათ შეიძინოთ სამზარეულოს და სახლის აქსესუარები. ყველანაირი წვრილი ტექნიკა საუკეთესო ფასად. ისარგებლეთ გადახდის მოქნილი მეთოდით და სრული საგარანტიო პირობებით ნებისმიერ შენაძენზე. ჩანკოში ყველაფერია. შეპესე ჩანკო იდეალური გარემო თქვენთვის სასურველი ნივთების შესარჩევად. ქალაქი ბორჯომი, თორის ქუჩა 18-ა, ყოფილი წისქვილ კომბინატი.